გათენდა ერთხელ ესეთი ლამაზი და კარგი დღე, როცა შემოიღო ჩვენი დარბაზის კარები და შემოვიდა ერთი პატარა ვაჟკაცი ბიჭი, რომელიც უზომოდ შეყვარებული იყო კრივზე და უნდოდა რომ გამოსულიყო დიდი მოკრივე. და ცდილობდა ყოველთვის იმას, რომ ვიღაცასთვის ეჯობნა, ყოველთვის ვიღაცაზე მეტი გაეკეთებინა იმ ვარჯიშებზე და იმ ყველაფერზე, რომ გადაეწყო და ყველაზე კარგი და ყველაზე ძლიერი სპორტსმენი ყოფილიყო. რა ვიცი, მეც მაგრად დავინტერესდი დათოთი და თვითონაც გვერდზე დამიდგა ყველაფრით, იმით, რომ არაფერში არ ჩამომტოვა კან, იმ შეჯიბრებზეც, იმ ვარჯიშებზეც, იმ ყველაფერზე, ყველაფერი გააკეთა იმის გულისზე, რომ კაი სპორტსმენი გამხდარიყო და მიაღწია კიდევ სხვათა შორის ძალიან ბევრი შედეგები აქვს, ძალიან ბევრი მიღწევები აქვს და ძალები კიდევ მოსინჯა პროფესიონალურ ბოქსში. რადაც ჩაატარა ხუთი ბრძოლა და ხუთივე ბრძოლაში გამოვიდა გამარჯვებული. ამ როგორც ოთხი ბრძოლა აქედან მოიგო ნოკაუტით და ძალიან კაი სპორტსმენი იყო და არის დღესდღეობითაც, იმიტომ რომ მიხარია კიდევ და კიდევ, რომ დღესაც შემოდის ყოველთვის ვარჯიშობს, როცა თავისუფალ დროს გამონახავს, ყველაფერს აკეთებს იმის გულისვე, რომ სულ ფორმაში იყოს და სულ ჰქონდეს ამ კრივთან, ამ ერთადერთ ვაჟკაცურ სპორტთან კავშირი და რა ვიცი. შემიძლია დადებითად დავახასიათო ყოველთვის ეს ადამიანი და მინდა რომ ესეთი როგორც დათოა იყოს ესეთი ახალგაზრდობა, ესეთი თაობა მოდიოდეს, ესეთი ჟენიანი და ესეთი ვაჟკაცი.